სახელითა მამისაითა და ძისაითა და სულისაწმინდისაითა ჩვენთან არის ღმერთი. მოგილოცავთ. დღეს არის მთავარანგელოზ გაბრიელის კრება, დღესასწაული და ჩვენ ვევედრებით მთავარანგელოზს, რომ უმჯობესისათვის ყოველთასა გვიოხოს უხორცოთა, როგორც უხორცოთა ზალთა ერისმთავარი. საერთოდ ჯერ ზეცა არის და მერე არის მიწა. ჩვენ ვიცით, რომ უპირატესი მაგალითად რო ავიღოთ, ეხლა უპირატესი ადამიანია თუ ანგელოზი? უპირატესი ანგელოზია, ხო? ანგელოზი უხორცო წმინდა სული არის, რომელიც მარადის ადიდებს უფალს. და ადამიანი ხორცში არის და ხშირად ეცემა, ხშირად საჭიროებს სინანულს, განწმენდა სხვადასხვა საიდუმლოებებით. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ადამიანი იმდენად უყვარს ღმერთს, რომ ყველაფერი მის სამსახურში ჩააყენა და მათ შორის ზეცად და მათ შორის აი ჩვენ საუბრობთ ახლა მთავარანგელოზ გაბრიელზე, რომელიც ერთ-ერთი უფლის წინაშემდგომელი ანგელოზია და აი გეტყვით, ესე იგი რა როლი და რა მონაწილეობა აქვს მიღებული მთავარანგელოზს და ზოგადად როგორია როლი ზეცისა მიწიერ ცხოვრებაში. ეხლა მე დავასახელებ რამოდენიმე ისტორიულ მოვლენებს, ფაქტებს და მერე თქვენ მითხარით, მე რომ დავამთავრებ საუბარს, მერე თქვენ მითხარით ამაზე უპირატესი ისტორიული მოვლენა და რაიმე შემთხვევა თუ გაგახსენდებათ. მთავარანგელოზმა გაბრიელმა ძველი აღთქმის კაცობრიობას ძევღვთისას განხორციელება აუწყა. აი ეს არის მოვლენები, ისტორიული მოვლენები, რომელიც მთავარანგელოზმა გაბრიელმა, ესე იგი, უფლის ბრძანებით, რა თქმა უნდა, აღასრულა. მოსე წინასწარმეტყველს შესაქმის დაწერა შთააგონა. დანიელ წინასწარმეტყველს გაუცხადა ებრაელი ერის მომავალი. ეცხადებოდა მართალ აანას და ახარებდა ყოვლადწმინდა ქალწულის შობას. მოუშორებელად ახლდა ყრმა მარიამს იერუსალიმის ტაძარში. გაბრიელ მთავარანგელოზი გამოეცხადა მღვდელმთავარ ზაქარიას და უწინასწარმეტყველა უფლის წინამორბედის იოან ნათლისმცემლის შობა. უფალმა გაბრიელი გაუგზავნა დურგალ იოსებს და აუწყა ყოვლადწმინდა მარიამის მიერ ძევღვთისას შობა. გააფრთხილა ჰეროდეს მზაკრობაზე და უბრძანა ეგვიპტეში გაქცეულიყო ყრმა მაცხოვართან და ღვთისმშობელთან ერთად, როდესაც მაცხოვარი გეცამანიის ბაღში ლოცულობდა, ეკლესიის სწავლებით მამა ღმერთმა გაბრიელ მთავარანგელოზი გამოუგზავნა გასაძლიერებლად. მთავარანგელოზ გაბრიელისაგან გაიგეს მენელსაცხებლე დედებმა უფლის ბრწყინვალე აღდგომა. აი ეს არის მოვლენები, რეალური ისტორიული მოვლენები, რომელიც მთავარანგელოზმა გაბრიელმა გვაუწყა ჩვენ და აქედან გამომდინარე, ეხლა თქვენ რა თქმა უნდა მე გიგითხარით, მაგრამ თქვენ რა თქმა უნდა ვერ მეტყვით მე ამაზე უპირატეს ისტორიულ მოვლენას და ფაქტს მიწიერ ცხოვრებაში. და აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა გავიაზროთ ეხლა რამხელა როლია ზეცისა მიწიერ ცხოვრებაში. ანუ მთავარი, ესე რომ ვთქვათ, საკვანძო საკითხები კაცობრიობის ისტორიაში სწორედ ზეციდან გვემცნო და სწორედ ზეცამ გვაუწყა ჩვენ. ამიტომ არის, რომ როდესაც ჩვენ ვკითხულობთ სახარებაში დღეს სხვათა შორის დაემთხვა მათეს და ლუკას თავისაგან სახარება წავიკითხე, სადაც ორივეგან უფალი გვეუბნება მათეს სახარებაში, რომელმანო თქვენი ისმინო, ჩემი ისმინაო, რომელმან თქვენ შეგიწყნაროს, მე შემიწყნარავო. რომელმან მე შემიწყნარო, შეიწყნაროს მომავლინებელი ჩემიო. და მათესთან რომელმან თქვენ შეურაცხნეს, მე შეურაცხყოს და რომელმან მე შეურაცხყოფ, შეურაცხყოფს მომავლინებელსა ჩემს. ანუ ერთი და იგივე შინაარსი არის. რატომ არის? იმიტომ რომ ეკლესია წესით ესე უნდა იყოს. ეკლესია ჩვენ გვამცნობს ზეცის საქმეს.
რომელსაც სხვა ვერანაირი ორგანიზაცია და ვერანაირი ესე რომ ვთქვათ დაწესებულება ვერ გვამცნობს. ანუ რას ქადაგებს ეკლესია? ახლა ვიღაცა რო შემოვიდეს, რას ლაპარაკობს ეს? ანგელოზზე ლაპარაკობს. ცოტა ვერ არისო შეიძლება თქვას. ანგელოზები გონიათ აი ზღაპრებში რო რაღაცა რო დაფრინავენ ხოლმე მიდიან მოდიან, ესე გონიათ ხოლმე. და რეალურად აი ჩვენ რო კაცობრიობის ისტორიას გადავხედავთ, რამხელა როლი აქვს აი მთავარანგელოზი გაბრიელი თქვი დღეს მარტო ხო? სხვა ანგელოზების ამბები რომ მოუგიყვე და ვის რა დავალებული აქვს ისგან და ვის რა როლი ქონდა კაცობრიობის ისტორიაში თქვენ იტყვით რომ თურმე ადამიანები ძალიან პასიურად ყოფილ ვართ თურმე მთავარი საქმეები ანგელოზები განაგებენ თურმე. აი ამას გვამცნობს ეკლესია და ამიტომაც არის რომ უფალი ესეთ სიტყვებს ეუბნება, მოციქულებს, მოწაფეებს, სამღვდელოებას, რომელმან თქვენ შეგიწნაროს, მე შემიწნაროს, რომელმან თქვენ შეურაცხყოს, მე შეურაცხყოს, რომელმან თქვენი ისმინა, ჩემი ისმინა, რომელმან და ასე შემდგომ, აი დღევანდელი სახარებიდან. ამიტომ მივაქციოთ ამას ყურადღება და სამწუხაროდ ადამიანები ჩვენ მაინც ისე ვართ უკუღმართულად. ეხლა აქედან რომ გავიდე და ვიღაცა ამა ქვეყნის დიდებული შეხვდეს და რაღაცები დავკვირდეს და რაღაცები გაგვიკეთოს, იმ წუთში მოусმენ ტყუილის რო თქვას. გაუცინებ და მოусმენთ, აბა დაფიქრდით. ვიცით რომ ტყუილს ამბობს და მაინც უცინით და მაინც უსმენ და ეკლესია რომელიც ზეცის საქმეს გვამცნობს და გვაუწყებს, სამწუხაროდ ჩვენ ესე ვართ. გავდივართ ეკლესიიდან და სახლამდე თუ მიყვა ეს ნათქვამი, კარგი საქმე არის. ამიტომ ადამიანი გონიერი არსება არის და მან უნდა დასვას საკითხი, რომელია უპირატესი და რომელია უდარესი. რომელიც მოსმენა არის და არა მარტო მოსმენა, რომელმან ისმინოს და ყოფსო, უფალი ამბობს. რომლის მოსმენა და ყოფა არის უპირატესი და რომლის უგულებელ ყოფა არის საჭირო. ეს უნდა ადამიანმა უნდა დაალაგოს და ღმერთმა ინებოს რომ მოგვეცეს ჩვენ ეს კეთილგონიერება. აი რა ვთქვით, რას ვსაუბრობთ ესე იგი და სიმართლეს ვამბობთ ახლა უკურთხეულ არს უფალი რომ ჩვენ არ ტყუით ჩვენ ერთ სიტყვას და იცის ღმერთმა და იცის თქვენმა გულებმაც, ადამიანმაც იცის რომ ეკლესია არ იტყუება და ერთადერთი რაც დარჩა რომ მოსმენა არის საჭირო, უნდა მოусმინოთ ეკლესიას, რომელიც ქადაგებს სახარებას. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ღმერთმა ჩვენი ერი ატაროს ეკლესიის ურთხევით და ეკლესიის დალოცვით და ღმერთმა გადაგვარჩინოს ჟამსა მას მეორედ მოსვლისა, ოდეს უფალი ჟიდეს ყოველთა საქმეთა მათაებ და შეგვიწყალოს ჩვენ და გვაცხოვნოს ვითარცა სახიერარს და გასტმოყარე. ამინ.